დღეს თანამედროვე სტადიონები გაგიკვირდებათ ალბათ თუ გეტყვით რომ 2000 წლის წინანდელი ტექნოლოგიების ასლია. წარმოიდგინე 80,000-მდე ადამიანი, რომელიც ევაკუაციის დროს შენობას 15 წუთში ტოვებს მაქსიმუმ ელექტროენერგიისა და ლაითბოქსების გარეშე, გიგანტური სახურავი, რომელიც ღილაკებისა და ტექნოლოგიების ნაცვლად თოკებით და მეზღვაურების მიერ იმართებოდა და არენაზე მიწისქვეშა ლიფტებით შექმნილი სპეცეფექტები ყოველგვარი ტექნოლოგიებისა და CGI-ის გარეშე. დღეს მოვიყვებით კოლოზიუმის იმ მხარეზე, რაც ტურისტულ ბუკლეტებში არ წერია. Camp Nou, Bernabeu, Wembley, სტადიონები, სადაც იწერება ისტორია. ადგილები, სადაც 50, 60, 70,000-ზე მეტი ადამიანი ერთდროულად სუნთქავს, ყვირის და ემოციებს აზიარებს. თანამედროვე სამყაროში ეს არენები ერთდროულად სპორტის, შოუს და ტექნოლოგიების პიკს წარმოადგენს. გიგანტური ეკრანები, მილიარდიანი ინვესტიციები და სრულყოფილი გამოცდილება მაყურებლისთვის. მაგრამ ახლა წარმოიდგინე ადგილი, სადაც ეს ყველაფერი 2000 წლის წინ უკვე არსებობდა. ადგილი, სადაც იგივე რაოდენობის ხალხი იკრიბებოდა, იგივე და იმაზე უფრო მძაფრი ემოციებისა და სანახაობისთვის. ეს არის კოლიზეუმი. ვიკიპედიაში თუ ნახავთ კოლოსეუმი წერია. კოლიზეუმი, რომელმაც ყველანაირი დროის გამოცდას გაუძლო და დღემდე რჩება ყველაზე შოკისმომგვრელ არენად კაცობრიობის ისტორიაში. ახლა კი სანამ აქ ამ ვიდეოს სკრიპტს ვიმეორებ და მოყოლას დავიწყებ, მანამდე გამოიწერი არხი და თუ შენს გაოცებს ანტიკური არქიტექტურა, დაალაიქე ვიდეო და გააზიარე სოციალურ ქსელებში. თანამედროვე სტადიონები დაახლოებით 90,000 ადამიანზე არის გათვლილი და ევაკუაციის დრო საშუალოდ 15 წუთია. ეს არის ზუსტად ის დრო, რაც 2000 წლის წინ კოლიზიუმში შეკრებილ იგივე რაოდენობის ადამიანს სჭირდებოდა. უბრალოდ აქ ერთი მომენტი არის ის, რომ ეს ყველაფერი მაშინ ხდებოდა ზუსტი გათვლებითა და მათემატიკის დამსახურებით. კოლიზეუმის საევაკუაციო სისტემის ეფექტურობა ეფუძნება მათემატიკურად გათვლილ სიმეტრიას და ნაკადების განცალკევებას. 80 თაღოვანი შესასვლელიდან 76 განკუთვნილი იყო რიგითი მოქალაქეებისთვის. შიდა სტრუქტურა დაგსელილი იყო კორიდორებით, რომელსაც ვომიტორია ეწოდებოდა. უსაფრთხოების მნიშვნელოვანი ასპექტი იყო სოციალური ფენების მკაცრი სეგრეგაცია, რაც ხელს უშლიდა ქაოსსა და შეჯახებებს ევაკუაციის დროს. სხვადასხვა კლასის წარმომადგენლები, სენატორებიდან დაწყებული უბრალო მოქალაქეებით დასრულებული, ერთმანეთისაგან იზოლირებულ დერეფნებსა და კიბეებს იყენებდნენ, რაც გამორიცხავდა ნაკადების გადაკვეთას. გარდა ამისა, კოლიზეუმის გარშემო არსებული გაშლილი სივრცე საშუალებას იძლეოდა, რომ შენობიდან გამოსული ხალხი მომენტალურად გაფანტულიყო ყველა მიმართულებით, რაც თავიდან აცილებდა ჭყლეტას უკვე გარე პერიმეტრზე. სწორედ ეს ლოგიკა, მრავალრიცხოვანი გასასვლელები და დამოუკიდებელი ნაკადები უდევს საფუძვლად ყველა თანამედროვე სტადიონის საევაკუაციო გეგმას. დღეს უკვე ამ AI-ის ეპოქაში არსებობს ისეთი ტექნოლოგიები, მაგალითად, როგორიც არის Mass Motion, რომელიც ზომავს სიმჭიდროვეს და ხალხის ნაკადის სიჩქარეს ევაკუაციის დროს. დღეს სტადიონის გარშემო არსებული ტერიტორია ხშირად იზღუდება ახალი მშენებლობებით. ამიტომ ასეთი სიმულაციების არსებობა მნიშვნელოვანია, რადგან ჩვენც რომ კიდევ ბევრჯერ და უსაფრთხოდ ვიზეიმოთ ჩვენი გლადიატორების გამარჯვებები. დღეს ჩვენ გვაუცეს და გვაკვირვებს ნებისმიერი საკონცერტო დარბაზის სცენაზე ან თუნდაც სტადიონზე, რაც გარკვეული სპეცეფექტები, როცა რაღაცა ერთი ღილაკზე თითის დაჭერით იცვლება გარემო მთლიანად. წარმოიდგინეთ 2000 წლის წინ კოლიზიუმის ქვეშ არსებობდა 30-მდე ხის ლიფტი. ან წარმოიდგინეთ ახლა სცენა რა, როცა გლადიატორი დგას არენაზე და მის წინ წამებში ამოდის გალია ლომებით და ვეფხვებით. ანუ ეს იყო ფაქტურად სპეცეფექტები ელექტროენერგიის გარეშე. კოლიზეუმის ქვეშ არსებული სისტემა ნამდვილი საინჟინრო საოცრება იყო. ეს იყო რთული ორდონიანი გვირაბების ქსელი, სადაც 30-მდე ხის ლიფტი, ეგრეთ წოდებული კაპსტანები ფუნქციონირებდა. როდესაც მონები ან ბუშები მას ატრიალებდნენ, თოკები იჭიმებოდა და პლატფორმა, რომელზეც გარეული ცხოველები ან გლადიატორები იყვნენ, ზემოთ იწევდა. საინტერესოა, რომ ლიფტების მოძრაობა სრულ სინქრონში იყო გათვლილი. იმისათვის რომ ცხოველი პირდაპირ არენაზე მაქსიმალურად ეფექტურად გამოჩენილიყო, როდესაც ლიფტი ზედა წერტილს მიუახლოვდებოდა, სცენის იატაკის ლუქი სწრაფად იხსნებოდა და იძლეოდა იმის საშუალებას, რომ ერთდროულად, მაგალითად 10-ობით მტაცებელი მოულოდნელად გამოჩენილიყოარენის სხვადასხვა წერტილში, რაც მაყურებლისთვის დაუვიწყარ ეფექტს ქმნიდა. მთლიანობაში ამ მექანიზმების მუშაობას 100-ობით ადამიანი სჭირდებოდა.
ერთი ლიფტის ასამუშავებლად ხშირად 8-დან 12-მდე ადამიანი იყო საჭირო, რომლებიც კოორდინირებულად ხმოვანი სიგნალების მეშვეობით მოქმედებდნენ. ხმაური და მუდმივი მოძრაობა ქმნიდა იმ სისხლიან სანახაობას, რომლითაც მაშინდელი რომის იმპერია ასი ამაყობდა. კოლიზიუმის ჰიპოგეუმი ბევრად უფრო რთული ამოცანის წინაშე იდგა, ვიდრე ახლა რაღაცა სცენის დეკორაციების ცვლილება არის რა, იმიტომ რომ წარმოიდგინე ამ შენობას უნდა გაეძლო ჯერ წყლებისთვის, იმიტომ რომ როგორც მოგეხსენებათ, ნამდვილი ხომალდები შემოყავდათ, ანუ იწმორებოდა მთელი არენა, შემოყავდათ ნამდვილი ხომალდები და ხომალდებს შორის იმართებოდა ბრძოლა. და ამ ბრძოლის დასრულების შემდეგ, ამ წარმოდგენის დასრულების შემდეგ ისევ მშრალ კონდიციაში უნდა დაბრუნებულიყო მთელი არენა. ეს არის ნამდვილი საინჟინრო აზროვნების პიკი, რომელიც 2000 წლის შემდეგ, როცა ამ შენობის მხოლოდ ჩოჯხია დარჩენილი, გვაიძულებს ვაღიაროთ, რომ ჩვენ კი არ შეგვიქმნია სპეცეფექტები, არამედ უბრალოდ ამ თანამედროვე ცხოვრებაში მათი ავტომატიზაცია მოვახდინეთ. ეს არ იყო უბრალოდ თამაში, ეს იყო ტექნოლოგიური დემონსტრაცია, რომლის მსგავსად დღესაც კი იშვიათად შევხვდებით. დღევანდელი სტადიონები ფაქტურად ამ შენობის ასლია, თუმცა იცით რა არის ყველაზე საინტერესო? ბილეთის ფასი. გამორთე და ადექი და შეისვენე ცოტა რა. მინდა. მიდი. დავპაუზე. სანამ თათია ისვენებს, მანამდე გეტყვით, რომ ჩვენი ეს მოგზაურობა სრულად დაგვიგეგმა ვოიაჟერმა. კარგად იყო შერჩეული ფრენები, დროები, სასტუმროები, შიდა გადაადგილებები, ასე რომ გულწრფელი მადლობა მათ. რომის გარდა ვიყავით ასევე ვენეციაში. ვენეციის ვიდეოც უკვე დევს არხზე, ასე რომ ამის შემდეგ ამ ვიდეოსაც შეგიძლია შეავლო თვალი და გაიგო რა საიდუმლოს მალავს ვენეცია. დაუბრუნდეთ კოლიზეუმის ბილეთებს. კოლიზეუმის ეგრეთ წოდებულ ბილეთს ტესერა ერქვა. ის მზადდებოდა თიხისგან, ძვლისგან ან ლითონისგან. ზედ ჰქონდა ამოტვიფრული კონკრეტული სექტორის რიგისა და ადგილის ნომერი. ეს ნიშნავდა, რომ ათასობით ადამიანი წინასწარ ორგანიზებულად ნაწილდებოდა ადგილებზე ქაოსის გარეშე. ტესერა არ იყო უბრალოდ ბილეთი, ეს იყო მასობრივი მართვის ერთგვარი ინსტრუმენტი, რომელიც აჩვენებს, რამდენად მოწინავე იყო რომაული ლოჯისტიკა და ღონისძიებების ორგანიზება. გაინტერესებთ ალბათ რა ღირდა ბილეთი კოლიზიუმის წარმოდგენაზე. არაფერი, უფასო იყო. მაგრამ ნუც იმას იფიქრებთ, რომ იმპერატორებს ხალხი ასე ძალიან უყვარდათ, აქ მუშაობდა დაუნდობელი ფორმულა, პური და სანახაობა. იმპერატორმა იცოდა, რომ თუ ადამიანს მუცელი სავსე ექნებოდა და თვალს სანახაობა არ მოაკდებოდა, ისინი არასოდეს იფიქრებდნენ აჯანყებაზე და პოლიტიკაზე და ასე შემდეგ. ამიტომ ხშირად წარმოდგენის დროს მაყურებლებში უფასო პურსაც კი არიგებდნენ. ეს იყო ფაქტიურად მოსყიდვა, იმიტომ რომ სანამ შენ სანახაობას უყურებდი და პურს ჭამდი, იმპერია ასე იმართებოდა. თუმცა უფასო არ ნიშნავდა იმას, რომ შენ სადაც გინდოდა იქ დამჯდარიყავი. ადამიანებს ურიგებდნენ თიხის ფირფიტებს, რომელიც ერთგვარი ბილეთი იყო და მასზე ადგილის ნომერს მისი სტატუსი განსაზღვრავდა. პირველი რიგები იყო სენატორების, ხოლო ყველაზე შორს ისხდნენ ღარიბები, მონები და ქალები, საიდანაც ფაქტიურად გლადიატორები, ჭიანჭველები ჩანდნენ. ანუ ფასი ბილეთს კი არა, ფაქტიურად შენს ადგილს ჰქონდა საზოგადოებაში. შენ გაძლევდნენ უფასო სანახაობას, მაგრამ გეუბნებოდნენ, რომ იცოდე შენი ადგილი. ეხლა რაც შეეხება ველარიუმს, ანუ გადახურვას და კონდიცირების სისტემას. ნებისმიერი თანამედროვე სტადიონის გადახურვაზე მილიარდობით დოლარი იხარჯება, თუმცა რომაელებმა ეს 2000 წლის წინ მხოლოდ თოკებით და ნაჭრებით მოაგვარეს. კოლიზიუმს ჰქონდა ველარიუმი, რომელსაც იმპერიული მეზღვაურები მართავდნენ, რადგან მხოლოდ მათ ჰქონდათ აფრებთან მუშაობის გამოცდილება. ეს იყო ფაქტიურად ანტიკური კლიმატ კონტროლი, შუაში ღიარჩებოდა, ეგრეთ წოდებული ბუხრის ეფექტი იქმნებოდა და 80,000 ადამიანი პაპანაკება სიცხეში გრძნობდა სიგრძნეს. აქ ერთი მომენტი, რასაც უნდა გავუსვათ ხაზი, ის არის, რომ ტექნოლოგია მხოლოდ ჩიპები არ არის, ტექნოლოგია პირველ რიგში გენიალური აზროვნება. კაი არის. კიდევ ერთი მომენტი, რასაც ხაზი უნდა გავუსვათ აუცილებლად, არის აი ეს ნახრეტები მთელი შენობის ირგვლივ. ადამიანებს ეს გონიათ რა ტყვის ნაკვალები, თუმცა ეს ნამდვილად არ არის ასე, იმიტომ რომ ფაქტობრივად შეიძლება თქვათ, რომ ეს არის ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე დიდი ქურდობის კვალი, იმიტომ რომ ჯამში სადღაც 300 ტონამდე რკინის სამაგრები იყო სწორედ აი ამ ნახრეტებში განთავსებული და ისტორიულად რკინის ნერვებსაც, კოლიზიუმის რკინის ნერვებსაც კი უწოდებდნენ აი ამ მასალას, იმიტომ რომ იმპერიის დაცემის შემდეგ ადამიანებმა ეს გაძარცვეს, ეტაპობრივად ამოაცალეს და იყენებდნენ როგორც საბრძოლო, ასევე შრომით იარაღების დასამზადებლად.
რაც იდეაში ყველაზე გულდასაწყვეტია არის ის, რომ აი ეს შენობა ადამიანურმა სიხარბემ უფრო დააზარალა და დააზიანა, ვიდრე მიწისძვრებმა და სხვა ბუნებრივმა სტიქიებმა. ეს ამბავი ძალიან გავს ჩვენს რეალობასაც, იმიტომ რომ რამდენჯერ გვინახავს საქართველოშიც უნიკალური ქვები, ღობებად ან სხვა თანამედროვე შენობების ნაწილად. ამ თემაზე ჩვენს ქართულ რეალობაზეც ვაპირებ ცალკე ვიდეოს გაკეთებას, იმიტომ რომ ყველამ კარგად ვიცით, რომ ისტორიის დაფასება სწორედ მაშინ იწყება, როცა წარსულს მატერიალურ გამორჩენაზე მაღლა აყენებ. ბოლო აკორდი ამ ვიდეოსი, იმიტომ რომ აი ეს ადგილი არის ლუდუს მაგნუსი, ფაქტურად გლადიატორების სავარჯიშო დარბაზი იყო და ამ ადგილის შესახებ ბევრმა არ იცის ან ტურისტებმა რა და ძირითადად აი კოლიზიუმის ირგვლივ ტრიალებენ და ფაქტურად კოლიზიუმის ბილეთი თუ ვერ იშოვი შესასვლელად შეგიძლია გული არც დაგწყდეს, იმიტომ რომ მის ირგვლივაც ძალიან ბევრი საინტერესო ადგილი არის და მოკლედ იმის პამინდოდა რომ აი ამ რაღაც ეგრეთ წოდებული სავარჯიშო დარბაზის გავლით გადიოდნენ უკვე ისინი მთავარ არენაზე რა, ხშირ შემთხვევაში თავიანთ ბოლო ბრძოლაზე. და ეს ლუდუს მაგნუსი არის სწორედ ის ადგილი, სადაც მაქსიმალურად ჰქონდათ შესაძლებლობა და საშუალება, რომ სიამოვნება მიეღოთ რა. ყველანაირი, იდეაში გლადიატორების თავიანთი ცხოვრების ნამდვილი როკორსკლავები იყვნენ, პოპულარულები, საშიშები და მუდმივად სიკვდილის ზღვარს.